დი ახლა ერთი პატარა ამბით დავიწყებ დღევანდელ ჩვენ საუბარს. ლუკა ხო აქ არის? ლუკა ცაქარი და მეორე ლუკა ცაქარი. თუ ოთო იყო ის? ლუკა, ხო, ორი ლუკა, მოკლედ როგორ შემთხვევით არაფერი ხდება. იყო ორი ქალბატონი. აი ესენი დავახატინეთ ჩვენ გოგონებს, ორი ქალბატონი იყო. და ესენი მიდიან მონასტერში, დღესასწაულია, მოკლედ და გზაში ახლა ლაპარაკობენ. ამას თურმე რაღაცა დიდი ცოდვა ჩაედინა. აი ამას დიდი ცოდვა აქვს, რაღაც ჩადენილი, დიდი ბოროტება, გაკეთებული თავის დროზე და ნანობს, რომ მე რაღირსი ვარ, ახლა მონასტერში მივიდეო, მაცხოვრის ხაც ვემთხვიეო, იქ წირვას დავესწრო, აბა რაღირსი ვარ, აი რაღაც თავი არ ეღირსება, როგორც ამბობენ რა. ძალიან უღირსათვლის თავის თავს და ძალიან ნანობს თავის ცოდვას. არ წერი, არ ვიცი და მეორე უმნევა, რომ მეო ისეთი არაფერი არა მაქო, წრილი ცოდები მაქვს, რაღაცეებიო, მესმის შენიო, შენ როგორ დღეში ხარო, რაღაცა როგორ ნანოფო. ეს თან ვისაცხოვრობს რა, ლოცულობს, მარხულობს, აი როგორც წესი და რიგია, ყველაფერს ეგრე აკეთებს. კეთო, სანამი არ შეგეკითხები, ნუ იტყვი, კარგი? მე რა შენ შეგეკითხე? თორე გამიწდება აზრი, ისე რა წლის ვალაგებდა. ეს მოკლედ ასრულებს ყველაფერს, რაც ქრისტიანს ევალება. მაგრამ ამას პატარა ცოდვები აქვს ჩადენილი. ამას აი დავაწეროთ ესე, ამას პატარა ცოდვები აქვს ჩადენილი. მივიდნენ ორივე მონასტერში. და რომ მოილოცეს მონასტერი, იქ იყო ესეთი მოძღვარი, რომელსაც დაფარული ცნობა შეეძლო. აი შენ რას ფიქრობ ახლა, მარიამ? შეეძლო რომ ეთქვა, რომ აი შენ ახლა ამას და ამას ფიქრობ, შენ თავში ეს ფიქრებია, მას შეეძლო რომ ეთქვა, გესმით? დაუშვათ, ლიზა ხოლ რას აპირებს, ეგეც რო იცის, ეგეთი მოძღვარია, ვინმე გულში რას ფიქრობს, აი ბიჭები გულში რას ფიქრობენ, ეგეც იცის და მივიდნენ ასეთ მოძღვართან, რაღაც სულიერი სარგებელი მიიღოს. და მოძღვარი ეუბნება ამ ქალბატონს ერთს, რომ წადიო და მოძებნო ერთი დიდი ქვა და მომიტანეო. აი როგორც ლუკას უთხარ, ლუკა, შენი ქვიანად გამობძანდი, აბა სადა ხარ? დიდი ქვა რომ ესეჭირა? მოდი მერე შენი ქვიანად, მოდი. მოვიდა ეს ქალი და მოიტანა დიდი ქვა. აი წარმოიდგინეთ, ესეთი დიდი ქვა მოიტანა, ახლა ლუკას რო უჭირავს ხელში, მოდი ჩემთან. მეორეს უთხრა, რომელსაც პატარა ცოდვები მაქვს, რომ ამბობდა და არ ხეინათ რო გძნობდა თავს, მე რა მიშავსო კაცო შენ, აი მე მესმის შენ, ძაღლი დაიჭირე, კარგად დაიჭირე, უფრო კარგად დაგამახსოვრდი, ეგ ამბავი. მეორეს უთხრა, რომ წადიო და პატარ-პატარა კენჭები შეაგროვეო. და წავიდა და თავის მანდილში მოიხსნა მანდილი, თავსაფარი და შეაგროვა პატარ-პატარა ბევრი კენჭები და მოიტანა. მოდი შენს პატარა კენჭებიანო. აი ლუ მეორე ლუკას პატარა კენჭები. ეხა რომ მოიტანეს, ეხა მოძღვარი ეუბნება იმას, ვისაც დიდი ის ქონდა, წადიო და ეგ ქვა საიდანაც აიღე, ისევ იქ დადეო. ესეც მაშინ დაემორჩილა, მიდის უნდა დადოს. ამასაც ეუბნება, წადიო ეხა ეგ კენჭები საიდანაც აიღე, ისევ იქ დააბრუნებ. ეს ქალი ყოყმანობს, არ მიდის და ვერი ეკითხება რა შეა საქმეო და რა ვიციო მამო, ეს პატარ-პატარა კენჭები საიდან ავიღე, აღარც კი მახსოვს. ამას ეხა თავის ადგილზე ვერ დააბრუნებ. შენ შეგიძლია კენჭები ყველა თავის ადგილზე დააბრუნო? შენ ხო დადებ საიდანაც აიღე, გახსოვს? კი, ხო და ამ ქალმაც ეგუთხრა, ერთს ახსოვდა საიდანაც აიღო ეს დიდი ქვა, მეორეს არა. ნახეთო თქვენი ამბავიც ეგრეა, ამას კი დიდი ცოდვა აქვსო ჩადენილი და არასდროს არ ავიწყდება და ნანობსო. შენ კიდე გონიაო, რომ პატარ-პატარა ცოდვები გაქვს ჩადენილიო, ვისთან უხეშად უთხარი, ვისთან დაწყენებს, რაღაც გააკეთე ისეთი, შეიძლება მცირე-მცირე, მაგრამ როგორც შენს მანდილში რჩება ეს პატარა კენჭებიო, შენს სულშიც ასევე რჩება ის პატარ-პატარა ცოდები და არ შეგიძლია იმისი მონანიება, იმიტომ აღარც კი გახსოვს, ვისა დაწყენინე და რა გააკეთე ცუდი, გესმით? ანუ მე ამითი რისი თქმა მინდა, ამ პატერიკითაც რისი თქმა გვინდა, რომ შეიძლება დიდი ცოდვა ჰქონდეს ადამიანს,
ნანობდა სამწოდოს და ღვთის წინაშე ეს უფრო გამართლებული იყოს, ვიდრე ის, რომელსაც ცირე ცოდვები აქვს, ეგრე გონია და არ ხეინათარი. ძიმეა, წადი აბა საიდანაც აიღე ისე ვიგდად. შენ წადი საიდანაც აიღე ისე ვიგდად. წადი მაშინ სადაც შენ გინდა იქ დაალაგე. აბა ეხა თქვენ უნდა მითხრათ, აი აქედან რა აზრი გამოიტანეთ. ტყუილა რო არ მელაპარაკა, გაბრიელ. შეიძლება ადამიანს ძალიან დიდი ცოდვა ქონდეს, მაგრამ ის არ უნდა დაავიწყოს, მაგრამ შეიძლება მეორე ადამიანს ბევრი ცოდვა ქონდეს და ის ცოდვები არც ახსოვდეს, რადგან ის პატარ-პატარა ცოდვები იყოს და იმ ადამიანს მეორე ადამიანს კიდე მას დიდი ცოდვა, რომელიც არასოდეს არ დაავიწყდება. ამ ადამიანს კიდე ისეთი დიდი ცოდვა, ისეთი პატარ-პატარა ცოდვები აქვს, მაგრამ ისინი არ ახსოვს, რადგან იმ პატარ-პატარა ცოდვებს ვეღარ მოინანიებს. კი ბატონო, აბა კიდე ვის რა დაგა? აბა მითხარ. აბა როგორი აზრი გამოიტან? ერთ დიდი ცოდვა ქონდა ჩადენილი, მაგრამ იმ ქალს მუდამ ახსოვდა, რომელსაც დიდი ცოდვა ჩადენილი და ცოდვაზე ნამდვილი. ხოლო მეორე ქალს, რომელსაც პატარ-პატარა ცოდვა ჩადენილი, ის ცოდვები აღარ ახსოვდა და არც ინანიებდა. არინანი, ეხა თქვენ რო წარმოედგინოთ, ეს რო იყოს, შენ რა ქვია ვაშკაცო? თომა. ეს რო იყოს ორი პარკი რო მეჭიროს ახლა ხელში. ერთ პარკში რო აი ეს დიდი ქვა რო მოიტანა ლუკამ, ის რო იდოს და მეორე ქვა პარკში იგივე სიმძიმის პატარ-პატარა კენჭები. სასტორზე რო დავდოთ, რომელი გადაწონის? კარგი, მაშინ სხვაგვარ თუ ეს გადაწონის, 1 კილო, 1 კილო ბამბა უფრო მძიმე იქნება თუ 1 კილო რკინა? კინა. არა, თანაბარი. ხო და მაგას ვამბობ, ჩემო ვაშკაცო, რომ აი ნახე, ორივე თუ ერთი და იგივე სიმძიმისა, ორივე ერთი და იგივე სიმძიმისა. ამას შეუძლია რომ შეინანოს. ამას ეს კიდე არ შეუძლია, იმიტომ რომ ვერ იხსენებს ახლა სადღაც ვიღაცას თუდად შეხედა, ვიღაცაზე იჭორავა, ვიღაცას უხეშად უთხრა, ვიღაცა გულში განიკითხა, აღარ ახსოვს, არ აქცევს ყურადღებას ამ რაღაცებს და გონია რომ მე ძალიან სუფთა ცხოვრობ. გესმით? აბა შენ რას? ხო,